კომპანიისთვის. Компания Аремчим Састубро Тбилиси мериодчи культурული მემკვიდრეობის ძეგლების რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოსა და საქართველოს საპატრიარქოს ბოლნისის, მანგლისის და თეთრიწყაროს, ნიკორწმინდის და ალავერდის ეპარქიებთან ხელშეკრულება გააფორმა. ხელშეკრულების თანახმად მხარეები ეროვნული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის და მათი რეაბილიტაციის ერთობლივ პროგრამას შეიმუშავებენ. Табзе არის დაგეგმილი ბოლნისის სიონის და სათხის უნიკალური მონასტრის შესაბამისი სარესტავრაციო სამუშაოები. Ეს არის უდაო დიდი ეროვნული მნიშვნელობის საქმე, ჩვენი სულიერი და კულტურული მემკვიდრეობის აღდგენა და გადარჩენა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაში მთლიანად მთელი საზოგადოება და კერძო სექტორი ამ შემთხვევაში კომპანია RMG ღებულობს მონაწილეობას. რომ დღეს არის პრეცედენტი თანადგომის ერთმანეთთან და ინტერესების გაზიარება, თანახვედრა ინტერესების, როდესაც კომერციულმა სტრუქტურამ, ძეგლდაცვამ და საქართველოს ეკლესიამ ნახა ის შეხების წერტილი და ეს წერტილი არის ზუსტად ძალიან ძვირფასი ჩვენთვის, ყველასთვის, ყველა ქართველისთვის, ყველა ქრისტიანისთვის. ამიტომ ეხება ეროვნულ საგანძურს და მის მოვლა პატრონობას და ნამდვილად ვფიქრობ, რომ იქნება ეს გადამდები ყველა კომპანიისთვის და ყველა კომერციული სტრუქტურის და არამარტო მათთვის, რომ მოხდეს ესეთი თანხვედრა და გადავარჩინოთ და მოუაროთ იმ საგანძურს, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ვუცხოთ აი ამ კომპანიას, რომელმაც აიღო თავის თავზე ვალდებულება, რომ რამდენიმე ასეთ მნიშვნელოვანი ჩვენი ძეგლი აღადგინოს. ერთ-ერთი არის მაგალითად თეცყაროს ეპარქიაში, მაგლისის ეპარქიაში არის შესანიშნავი სამშვილდის ნაქალაქარი, ეს არის შეიძლება ითქვას საოცარი კულტურული ძეგლი, ქალაქი, მიტოვებული ქალაქი, უამრავი იქ არის ეკლესია, ციხესიმაგრე და მისი აღდგენა მართლაც არის საშვილიშვილო საქმე. კომპანია RMG ქვეყნისათვის ეროვნული მნიშვნელობის ძეგლების რეაბილიტაციას 2018-2021 წლებში განახორციელებს. აღნიშნული ინიციატივა თავად კომპანიას ეკუთვნის და მის მიზანს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რეაბილიტაცია და მათი მომავალი თაობებისთვის შენარჩუნება წარმოადგენს. მომავალ წელს და შემდეგ წლებში კომპანია აპირებს გაფართოვებას, ახალი ობიექტების გახსნას, რაც შესაბამისად კომპანიის შესაძლებლობებს დის. აქედან გამომდინარე ჩვენი სურვილია, მიზანი და მონდომებაც, რომ საქართველოს მასშტაბით, არა მარტო ჩვენი რეგიონის მასშტაბით, სადაც კოოპერირებას ვაკეთებთ და სადაც ოპერირებას ვახდენთ, არამედ საქართველოს მასშტაბით განვახორციელოთ მნიშვნელოვანი ეროვნული, ძალიან ისეთი სტრატეგიული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მოვლა, შენახვა და რეაბილიტაცია. ეს კონკრეტულ ამ პროგრამის ფარგლებში შეადგენს დაახლოებით 2 მილიონამდე ლარს. ეს იქნება პირველი ნაბიჯი და შედეგებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს პროგრამა და მისი განხორციელება გაგრძელდება. ერთ-ერთი მძლავრი კერძო კომპანია, რომელიც საქართველოში მოღვაწეობს, აქტიურად ჩაერთო და სურვილი და კეთილნება გამოხატა და სურვილი იმისა, რომ კულტურული მემკვიდრეობაში გარკვეული ფინანსური რესურსები დახარჯოს, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მეთვალყურეობით, სახელმწიფოს თანამონაწილეობით. პროექტები აირჩა რეგიონის მიხედვით, პირველი, რა თქმა უნდა, სადაც თვითონ მოღვაწეობენ და გარდა ამისა სახელმწიფოს კითხეს და ჩვენ ავარჩიეთ ის რამოდენიმე რეგიონი, რომელშიც დამატებით კონკრეტული ძეგლები გაკეთდება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ კერძო სექტორის ჩართვა და ესეთი მასშტაბურობა არა ვართ განებივრებული. ხელშეკრულების თანახმად კომპანია RMG ფიტარეთის მონასტრის, ბოლნისის სიონის, სამშულდის ნაქალაქარის, სათხეს, ნიკორწმინდისა და ალავერდის სამონასტრო კომპლექსების, ასევე შუამთის მონასტრის რეაბილიტაციის პროცესში ჩაერთვება. ჩამოთვლილი უმნიშვნელოვანესი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის, მათი მდგომარეობის გაუმჯობესებისა და რეაბილიტაციისათვის კომპანია RMG რამდენიმე მილიონ ლარს გამოყოფს.